7 პლანეტის წარმომადგენელთა გზავნილი 22 ოქტომბერი 2015 წელი. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო. ჩვენ სურს შეგატყობინოთ, რომ დღეს მოხდა დედამიწაზე ახალ რეალობაში მეხუთე განზომილებაში გადასვლის კიდევ ერთი ეტაპის გავლა. ეს მოხდა იმის გამო, რომ რამდენიმე დღის წინ მომხდარმა პლანეტათა აღლუმმა შეცვალა დედამიწის ირგვლივ ზირთვის სტრუქტურა, რამაც ზეგავლენა იქონია შემდგომ მოვლენებზე. რა სახისაა ეს მოვლენები? პირველი და ყველაზე მთავარი არის დედამიწის მაგნიტური სარტყლების ცვლილება. როგორ შეიძლება აისახოს ეს თქვენზე? თქვენ შეიძლება იგრძნოთ მსუბუქი დისკომფორტი, თავბრუსხვევა და ასევე იგრძნოთ აუხსნელი ნაღვლიანობა ან მღელვარება. ეს ყველაფერი იმის შედეგია, რომ თქვენი ნატიფის სხეულები რეზონანსში შედიან დედამიწის ახალ ენერგეტიკულ სტრუქტურებთან. ასეთი შეგუების პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს რამდენიმე დღე. თქვენ არ უნდა შეგეშინეთ ამის. მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი არის თქვენი პლანეტის სხვადასხვა ადგილებში აქამდე წყნარი ვულკანების გააქტიურება, რაც წარმოადგენს დიდ საფრთხეს ადამიანებისთვის. ასეთი საფრთხის თავიდან არიდების ერთადერთი საშუალებაა ხალხის დროული ევაკუაცია. თუმცა ყოველთვის უნდა გახსოვდეთ ის, რომ ძალიან ბევრი თქვენზეცაა დამოკიდებული. თუ გამოგივათ პანიკის საშიშისგან თავის არიდება, მაშინ ზიანი მინიმალური იქნება. საფრთხისგან საუკეთესო დაცვა იქნება ამ ფეთქებასაშიში ადგილების სინათლე სიყვარულით აღსება. მესამე მნიშვნელოვანი მოვლენაა ფიზიკურ დონეზე ძლიერი ენერგეტიკული შეტევების გამოვლინება. რას გულისხმობთ? ახალი ენერგიების დაგროვებამ და ძლიერმა კონცენტრაციამ შეიძლება დააზიანოს ის ადამიანები, რომელთა ვიბრაციები ძალიან განსხვავდება დედამიწის ახალი ვიბრაციებისგან. ამ შემთხვევაში კი მათ უკვე ვეღარავინ და ვეღარაფერი დაეხმარება თქვენს გარდა ჩვენო ძვირფასი სინათლის მოხელეებო. თუ შესაძლებლად მიგაჩინათ, აუხსენით ამ ადამიანებს დედამიწაზე მომხდარი მოვლენები და გაუზიარეთ ის ნაბიჯები, როგორებიც უნდა გადადგან, რათა შეინარჩუნონ ჰარმონიული მდგომარეობა. თუ ისინი შეძლებენ ასეთ მოკლე ვადებში თქვენს პლანეტაზე მომხდარი მოვლენების იდეას გაცნობიერებას, მაშინ მათ აქვთ გადარჩენისა და სულიერი გზით სიარულის შანსი. ამის შესახებ სურდა თქვენთვის დღეს მოყოლა ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო, რათა დაგვიზღვრით საფრთხისგან. 7 პლანეტის უხუცესთა საბჭო საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.